ჩვენთან არავინ არ მოსულა. სახალხო დამცველი მათ შორის მოუწოდებს, რომ ძალას არ გადააჭარბებენ, მაინც აჭარბებენ ხოლმე ამ შემთხვევაში ხო იცით რა. არა, ზოგადი. აი, პატრულის თანამშრომლებიც რომ არ აკეთებს ისე იქცევიან, როცა შემოპირივარება მოქალაქე და მაინც ის გასულები არიან ყველაფრის მიღმა. იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანი ახლა რაც არის ის, რომ მივაწოდოთ კონკრეტული ერთეულებს რეკომენდაციები, რას ფიქრობთ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ჩვენ გვესმის, რომ ეს ადამიანები მუშაობენ, მაგრამ ერთია რომ შეიძლება რაღაცა აიდენტიფიცირებენ რაღაცა პრობლემებს, ზოგადად მიმართავენ, რომ ძალადობას არ გადააჭარბონ და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეა რამდენად ხდება ამ ეფექტური მექანიზმების შემუშავება და ეფექტური ნაბიჯების გადადგმა. მოდი რომ დასრულდა პარლამენტი, როგორ? რო დასრულდა. ვინც დაკავებული არის სახლში მასზე დამოკიდებული ადამიანები ყავთ, რომლების მიხედვით ამ ადამიანები არიან დამოკიდებული ანუ თუ დაიდენტიფიცირდა, რომ პატიმრები მაგალითად ვინც არიან, მათ ყავთ შემოპირები და ამ ადამიანების და ყველა შემთხვევაში ოქი შედგა და შესაბამისად თვითონ შეშემოპირებს არა, თვითონ შეშემოპირებში არა. თუ ადამიანები დაკავებული თუ მე მგავს რამდენიმე ასეული. ამ ადამიანებს ხო ყავთ ოჯახის წევრები? ხო და ამათ შორის ვინმე ხო არ არის აი ამ ადამიანებზე დამოკიდებული, რომ იმის გამო რომ ეს ადამიანები ახლა ციხეში არიან, ვთქვათ, ვინმე ხო არ კვდება მარტივად რო ვთქვათ, იმიტომ რომ ერთ შემთხვევაში ვიცით უკვე. გაზაფხულზე რომ მხდარა და ეხლა გაიგო ყველამ, რომ ადამიანი მოკვდა, ესე დედა ყავდა სახლში მასზე დამოკიდებული და სანამ ეს აგენტების კანონის გამო, სანამ აი ასეთი ტიპის შემთხვევები გვყოლია. რო ვიკრა ეხლა ის გაზეთი და ნამდვილად ვერ და ჩვენ შესაბამისად გიპასუხებთ თუ გვაქვს საინტერესო. მორჩა ეტყობა შეხვედრა. ესმა. კი, აქ არიან. მარი, გან. აი ეხლა რომ დაიწყო, შეიძლება დაიწყო. ბატონო ლევან. ბატონო ლევან. აი, გავიგე. ამ პროცესში ჩვენი პოზიციიდან განიხილება და რა მდგომარეობაში ვართ. მე მესმის, რომ თქვენ იკვლევთ, მე მესმის, რომ რაღაცა აიდენტიფიცირებთ პრობლემას, მაგრამ ჩემი აზრით კიდევ უნდა დავიწყოთ და განვიხილოთ რაღაცა კითხვები, თუნდაც რეკომენდაციები. განსაკუთრებით ჩვენ მივიღეთ იმეილი, რომ თქვენ თურმე არ გაქვთ დრო. ანუ ფიზიკურად ხო იცით რა ხდებოდა და ვიყავი ან დაკავების იზოლატორში, ან ესეთ იმაში, რა ქვია, ფიზიკურად არ მქონდა, იმიტომ ამიტომ რაღაცა შეხვედრების გადადა. წამოვიტანდი თუ გინდათ და რა ვიცი, ეხლა მთელი ოფისი დაცლილ გადავდივართ ახალ ოფისში კიდევ და კიდე ეს პრობლემა არის, რომ აქ არაფერი არ არის. შეხვედრისთვის არ გვჭირდება. შეხვედრისთვის არ არის საჭირო. არ ვიცი, თუ მედიას უნდა კომენტარი ამ შეხვედრაზე გავუკეთებთ, თქვენც თუ მოყავთ წამოვბრძანეთ, რა ვიცი, ავიდეთ ესე. აქ ვარ. მოდი. სამწუხაროდ თურმე დრო ყოფილა, ასე თუ ისე შეიძლებოდა შეხვედრა. დრო ის ამბავში არ იყო აქ და სხვა რაღაცა იყო და მაგაზეც ინფორმაცია ჩვენ თქვენთან შეხვედრას ყოველთვის ვაკეთებთ როგორ? დონორის მეშვეობით ვქირაობთ სპეციალურ ადგილს. ამას წინასწარ ვახდენთ ამის ინფორმირებას ჩვენ დონორის და მერე გატყობინებთ თქვენ. ამას ჭირდება რაღაცა პერიოდი. ამიტომ მოგწერეთ, რომ გადაგვედო ამის ორგანიზებას ვერ ვახდენით იმ ფორს-მაჟორის გამო, რაც გვქონდა ჩვენთან ოფისში. დაწყებული იქნა რომ გადავდიოდით აქედან. უცხო ქვეყნის აგენტები გვაფინანსებენ ხოლმე თუ როგორ არის? ქვეყნის ვერ რატომ ეუბნები? არ ვიცი, აბა რომელი დონორები გვაფინანსებენ, უნდა ვიცოდეთ გამჭვირვალობისთვის. უნდა ვიცოდეთ მაგ გამჭვირვალობისთვის და სახელმწიფო ეგრე გთხოვს. სამწუხაროდ ეგრე გთხოვენ. კი ბატონო, ავიდეთ, მეგობრებო.